dirti çalıyı bu. Ergit. ჩვენს რეგიონში მოგეხსენებათ ძალიან ბევრი ისტორიული ძეგლია. დიდი ისტორიის მქონე რეგიონია, როგორც ჩვენი რეგიონი, ზოგადად საქართველო. ამდენად არქეოლოგების დიდ დაინტერესებას, ამავე დროს საზოგადოების დიდ დაინტერესებას იწვევს ეს ყოველივე. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ხობის რაიონში, სადაც გათხრები მიმდინარეობს. მას ბატონი რევას პაპუაშვილი ხელმძღვანელობს. აგრეთვე აღსანიშნავია, რომ ამ გათხრებში მონაწილეობას ღებულობს იტალიელი კოლეგა მისი. დღეს ვიმყოფებით მეექვსე საუკუნის, ვარაუდით მეექვსე საუკუნის ნაგებობის ნაშთებთან. მიმდინარეობს გათხრები, ალბათ ყველაზე დიდი აღმოჩენა ჯერ კიდევ წინ არის. კედლების გაწმენდის დროს გამოჩნდა ორი ქვა ბერძნული წარწერით, რომელზედაც იკითხება: წინამძღოლი, მოგზაურთა ჯგუფი ან კრებული და 40. იმედი გვაქვს, რომ ეხლა დანარჩენ ნატეხებს ამ ქვებისას ვიპოვით, რომლებიც რაღაც შინაარს შემცველი უნდა იყოს. ეს არის დათარიღებული მეექვსე საუკუნით, ძალიან კარგად პალეოგრაფიულად თარიღდება და ძალიან კარგი ხარისხის კალიგრაფიითაა შესრულებული. ქვაზეა ნაკვეთი. გარდა ამისა, როდესაც ჩვენ შენობის კუთხეს ვეძებდით, გამოჩნდა აგდამა. აგდამის რაღაც მცირე ნაწილში 26 ჭურჭელი აღმოჩნდა მინის, ძირითადად ლამპრები არის, რაღაც მცირე რაოდენობის რკინისა და ბრინჯაოს ნივთები და დანარჩენი ნაწილი თქვენ შეგადოთ აგერ გასათხრელი არის. იმედია, აქ კიდევ მრავალი სიუპრიზი იქნება აღმოჩენილი.